მშვიდობის ხალხო როგორ ხართ? რა ხდება თქვენსკენ ახალი? აქ დავცალოთ წყლები ეს ბოთლები და მერე გავავსოთ წყალი ერთად. არავინ ვიდეოს ვიღებ. ხო და მერე გამორთავ ამას და წყლის გავსებას მუსიკას დავადებ. დავცალოთ ბოთლები, მერე მივაბავ ერთად და აგიწერთ. მე შეშაცმავ დასაჭი, მე სამსახურში უნდა წავიდეთ და რომ მოვალ აგიწერთ, თუ ვერ მოასწარე. გუშინ და გუშინ წინ ვიდეო არ იყო სამწუხაროდ. ისევ ტელეფონმა აურია. ეს ჩემი ტელეფონი მატორზე ვერ არის. ავაჩქარე ხალხო წყლის გავსებას და ისე დაგინდეთ. როგორ აჩქარდება ნახოთ. მუსიკას უეჭველი დავადე. ესენ უნდა დავცალო და რაღაცნაირად უნდა დავდგა კამერა რო გადა მე გამორჩდე. რა ბრახულია ეს იგი? აა საღამო შუა დღე მშვიდობის, როგორ ხართ? ჩემო თვილებო ტკბილებო, როგორ ხართ რაშობით? დავცალოთ მაინც ახალი გავავსოთ ბოთლები. სამი ბოთლი გადარჩა. დასაცლელი. დაგაპაუზოთ ერთი წუთით. მოვედი. ერთი გადარჩა და წავიდეთ გავავსოთ. კაც მაინც არ აუყრი ბოთლები გარეთ არ უყრი. რა ვიცი რაში გამოდგება. სადაა დასაყრელი წყალი? ეს აღარ ჩავა, უკვე გადავყაროთ გარეთ. აბა ეხლა გამოგვთავთ და მერე გადავიღებ წყლის გავსებას. Oh my breath, just so I can hold you closer. Oh my heart, just so I can feel the break. I'm a lot, but I would never be a loner. To never love in all of my days.
eyes have gone on up for air. Get too much even though you never earned it. Sometimes I wish that I didn't care. Just so I can feel the break.